პოსტიკა აზ ჩან დადმე შევად კი დღეს ფედერაციაი ჯერ გიშვა თამაში სამომავაძე გასაღო დასკილისთან ა მას ბო ფაშაფუსი ამორი ონო ბაროი რუშტი გიშვა რუშტი ჯერ გიშვა თალოშვარს და ბარსნეს თუდან ა მო ბო დასკილი ფაშაფუსი ფედერაცია კაუნისტენ და ინსერტა შეიძლება ვა მეტალი თარიღი რო დას მიორემ ვა დარგოიანდა ო დასგირევი რაის ფედერაცია მომეთაონე დარ სერტოი ასპეში სტუდა და სერტოი ვერმას ქიშვარ დარ დასტე მასპე დასაჯამი შეიძლება ვა ბაროი მონ ჰადაფი ასოსიკი მეტალი ბოზიო ოლიმპიას ვა დას მიორემ ინ ანდო დაის ფედერაცია ანუ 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 ანუ